მოგესალმებით ყველას, ვინც ამ მარტის ცივ და სუსხიან საღამოს თავი გადადეთ და მოხვედით. მოკლედ ერთი-ორი სიტყვა სათაურის შესახებ. თუ გადავხედავთ რაღაცნაირად ეს ევროპული კლასიკური ლიტერატურის ისტორიას ან საზოგადოდ შევხედავთ თლიანობაში ანტიკურობიდან დღემდე შეიძლება ლაპარაკი რაღაც განსაკუთრებულ ფიგურებზე, სადაც პოეტიკა საზოგადოდ რა არის? ძველი გაგებით ეს არის ლიტერატურის თეორია, თქვათ ასე, როგორ არის აგებული ლიტერატურული ნაწარმოები, ან საზოგადოდ როგორ უნდა აიგოს ლიტერატურული ნაწარმოები. არისტოტელედან მოდის ესეთი გაგება, მაგრამ მხოლოდ ეს არ არის. თემატური თვალსაზრისით არისტოტელეს მიაჩნია, რომ ლიტერატურის მთავარი თემა ეს არის ის, რასაც ქრისტიანობაში ეწოდება ცოდვა და გამოსყიდვა და ბერძნული გაგებით რასაც შეიძლება უწოდოთ შეცდომა და განწმენდა, კათარსისი. ანუ ტრაგიკული თემა და ესე იგი ტრაგიკული თემა შეიძლება იყოს ეპოსშიც და ტრაგედიაშიც არისტოტელეს მიხედვით. ესე იგი მთავარი ესეთი განმარტება ძალიან საინტერესო აქვს, რა არის ტრაგედია. ესე იგი ეს არის ისეთი ნაწარმოები, სადაც ხდება წარმოდგენა და არა მოყოლა, წარმოდგენა ანუ სცენაზე წარმოდგენა და არა მოყოლა და სადაც მთავარ გმირს მოსდის უნებლიე შეცდომა, არის უდანაშაულო დამნაშავე. და ეს ამბავი, ის რომ მთავარ გმირს, რომელიც ჩვენზე მაღლა დგას, არისტოტელესსავე განმარტებით, ესეთი შეცდომა მოსდის უნებლიე, ჩვენში იწვევს შიშს და თანაგზნობას. თუ ასეთი კაცს ესეთი რაღაც შეიძლება დაემართოს, ჩვენ რაღა მოგვივა, უბრალოდ მოგვტავებს. და ეს შიში და თანაგზნობა იწვევს ჩვენში განწმენდას. ესეთი ძალიან გრძელი და ესეთი საინტერესო განმარტებაა ტრაგედიის. ეპოსის შემთხვევაში დაახლოებით იგივე იქნება, ოღონდ იქ იქნება მოყოლა და არა წარმოდგენა. წარმოდგენა ნიშნავს და გერმანულში არის ესეთი სიტყვა darstellung, ის რაც ჩვენს წინ იდგმება, თეატრი. ანუ გარკვეული აზრით შეიძლება ითქვას, რომ სულიერების პოეტიკა, არისტოტელეს პოეტიკა არის ამბობენ, რომ სულიერების პოეტიკაც, რომელიც ლაპარაკობს ადამიანის სულზე და ადამიანის სულში ცვლილებებზე და თუ ფილოსოფიის დანიშნულება ეს არის ჭვრეტა ჭეშმარიტების და ღვთის, იმავე პლატონისა და არისტოტელეს თანახმად. მაშინ ლიტერატურის დანიშნულება ეს არის განწმენდა, აი ამ ღმერთებისა და ადამიანთა ქმედების ყურების მეშვეობით. ესეც გარკვეული ტიპის ჭვრეტაა ჩვენი მხრიდან, მაყურებელში იწვევს ოღონდ ავტორი, რომელიც წერს, განსხვავდება ფილოსოფოსისგან, თუმცა საერთო მომენტიც აქვს, იმიტომ რომ საერთო მომენტი არის ის, რომ ფილოსოფოს ისევე როგორც მწერალს, ასევე უყვარს, ასევე გაკვირვებიდან იწყება ლიტერატურაც და ასევე უყვართ ტრადიციული გადმოცემები, ანუ რასაც ბერძნულში მითოსი ეწოდება. მითოსი ნიშნავს ტრადიციული გადმოცემა. არა გამოგონილი როგორც თანამედროვე გაგებით, არამედ ტრადიციული გადმოცემა და როგორც წესი ბერძნული ტრაგედია და ეპოსი ტრიალებს ამ ტრადიციული გადმოცემების გარშემო. ანუ რაღაცას კი არ იგონებს ავტორი, არამედ იყენებს უკვე არსებულ ტრადიციულ გადმოცემებს, თუმცა თავისებურად კომპოზიციურად თავისებურად ალაგებს. ანუ ამ ლიტერატურულ და ესეთ ნარატოლოგიურ, ასე ვთქვათ, იმეებს, რა ქვია, სინატიფეებს თავი დავანებოთ. ანუ მთავარი მომენტი რა არის? არისტოტელე ამბობს, რომ მთავარი რაღაც რა არის? უდანაშაულო დანაშაული. აი ოიდიპოსი. რა არის ოიდიპოსის ამბავი?
ხო, თვითონ არისტოტელეს მიაჩნია, რომ ეს არის ყველაზე უფრო ტრაგიკული ტრაგედია. ანუ ეს არის ნამდვილი ტრაგედია. ყველაზე მაგარი ტრაგედია. რატომ? იმიტომ რომ ეს კაცი მართლა არის უდანაშაულო დამნაშავე. აი სხვა ტრაგედია, აი მაგალითად ხო, ტრაგედიაში შეიძლება იყოს ჰიუბრისიც, იმას რასაც ქართულში ქვია გაამპარტავნება, გაბუდაყება. ფოლკლორში არის ეგეთი სიტყვა გაბუდაყე. აი ამერანზე არის, რომ გაბუდაყდა ამერანიო. ზურაბ კიკნაძე იყენებს ამას თავის გამოკვლევაში. ანუ კაცი რო გაამპარტავდება და ზემოდან რო დაიწყებს ყურებას, ხო? აი ესეთი რაღაცა შეიძლება იყოს რაღაც ტრაგიკული ამბის საფუძველი, მაგალითად ანტიგონე, რომელიც ანტიგონე რას მოგვითხრობს ოიდიპოსის ქალიშვილებს და ძმებს, უკაცრავად ვაჟიშვილებს და ქალიშვილებს რაც დაემართათ. უბრალოდ ანტიგონეში ეს ძმები პოლინიკე და თეოკლე უკვე დახუცილები არიან, ერთმანეთის წინააღმდეგ იბრძოდნენ და ორივე დაიღუპა თებეს ომში. და კრეონტმა მეფემ კრეონმა ქართულად კრეონტმა არა უშავს კრეონტმა ბრძანება გასცა, რომ პოლინიკე რომელიც იბრძოდა თებეს წინააღმდეგ არ დაემარხათ და დაიგდოთ ყორანთა დასაყივარად. და ვიღაცამ დაარღვია და გაბოლოს გამორკომ და მიწა მიაყარა და ამიტომ სიკვდილით სჯიან. ხო და ნუ ეს ნამდვილი ეს შეცდომა არ არის, უნებლიე შეცდომა არ არის, ეს არის ღმერთების წინააღმდეგ წავიდა კრეონტი. ანუ არსებობენ ოლიმპოს ღმერთები ზეციერი და არსებობენ მიწიერი ღმერთები. უტყვის ხთონური ღმერთები, ანუ ქვესკნელის ღმერთები და გვამი აუცილებლად უნდა დაიმარხოს. სხვანაირად არ შეიძლება, იმიტომ რომ მაშინ ის ვერ შედის ჰადესში. და ჰადესი ვერ იღებს ამ მსხვერპლს. და მთელი ამბავია რა. მაგრამ ოიდიპოსის შემთხვევაში მართლაც ახლა კაცი, ესე იგი, იყო წინას სიუჟეტი გახსოვთ ხო, როგორ რა ხდება ამ ოიდიპოსში, რომ ესე იგი ოიდიპოსის მამას ლაიოს უწინასწარმეტყველეს, რომ მისი შვილი მას მოკლავდა და საკუთარ დედას ცოლად შეირთავდა და მწყემს ვიღაცებს ჩააბარა მწყემსებს და მოკლედ მოკალითო რა, ახლა თვითონ არ უნდა ეს გაიგეთებინა. ნუ შეეცოდა მწყემს არ მოკლა და რა ქვია მოკლედ აღმოჩნდა სულ სხვა კორინთოში აღმოჩნდა ეს თებეს მეფე. ხო და მოხდა ეგეთი რაღაცა, რომ წავიდა ყველა ნორმალური ბერძენი ადამიანი, როგორც ჩვენთან მავაც ახსენებელ სააკაშვილის დროს ყველა მიმართავდა ლელაკაკულიას, იქ მიმართავდა დელფოს, სადაც იყო სამისნო. წინასწარმეტყველების პონჩი, ასე ვთქვათ. და უწინასწარმეტყველეს ეგეთი რაღაცა ახალგაზრდა ოიდიპოს. ხო, ნუ რაღაც მიზეზები იყო ამისი, ნუ ერთი გადმოცემის თანახმად იყო, რომ ვიღაცამ მიაძახა მიგდებულო, ანუ აყვანილო რა, ჩვენ რო ხო და ნუ ხო პროექტის თანახმად რაღაც მომენტში ყველა ბავშვს უჩნდება ეს აზრი. ხო, ნუ აი ოიდიპოს კომპლექსზე რაღაცა. ხო. ხო და პითია უწინასწარმეტყველებს, რომ ცოლად შეირთავს საკუთარ დედას და მოკლავს მამას. და გარბის კორინთოდან. გარბის უკან მოუხედავად და 4 გზის გზაჯვარედინზე შემოეყრება ეტლით ვიღაცა დიდგვაროვანი კაცი, ეს არ დაუთმობს გზას. რაღაც ნუ როგორც ხდება ხოლმე, წაეკიდებიან, ეს ყველას დახოცავს ახალგაზრდა კაცია და ესე. ამის შემდეგ შედის თებეში. იქ ნუ რაღაც მთელი ამბების შემდეგ ტახტი დაქვრივებულია, მოიყვანს ახალ ნუ ქალს ცოლად. გადის მერე 20 წელი. შავი ჭირი ჩდება თებეში და თურმე არის ეგეთი ის რომ სანამ არ მოაცილებთ იმ ადამიანს, რომელმაც მეფე მოკლა და ტახტი წაბილწა, მანამდე იქნება შავი ჭირი. და ნუ აღმოჩნდება, რომ ეს კაცი არის გაბრიელ გარსია მარკესი ამბობდა, რომ ოიდიპოს მეფე არის ყველაზე კარგი, ყველაზე ესეთი სრულყოფილი დეტექტივი, იმიტომ რომ დამნაშავე აღმოჩნდება გამომძიებელი.
ხო, ნუ ნამდვილი უდანაშაულო დამნაშავეა, ხო? და ამდენად არისტოტელეს მიაჩნდა, რომ ესე იგი ოიდიპოს მეფე არის ყველაზე უფრო სრულყოფილი ტრაგედია. მაგრამ ისევ მეორე დავიმახსოვროთ ორი რაღაც, ძალიან ესე კი ბევრი კი ვილაპარაკე ამაზე, მაგრამ სულიერების პოეტიკა იწყება სწორედ აქედან, არისტოტელედან, იმიტომ რომ მთელი ამბავი რა არის? ჩემი საყვარელი ფილოსოფოსი პლატონი, არისტოტელესაც ძალიან პატივს, მაგრამ ნუ პლატონს მიაჩნდა, რომ ლიტერატურა არ არის დაკავებული სწორი საქმეების კეთებით, რომ ეს ლიტერატურა და უპირველეს ყოვლისა ტრაგიკოსები ერევიან ფილოსოფიის საქმეში და არ არის ეს მათი საქმე ესეთი რაღაცეების თხზვა და წარმოდგენა არავითარ შემთხვევაში. იმიტომ რომ ეს ყველაფერი არის რეალურად, რასაც ისინი აკეთებენ ფეიქი, ფართო გაგებით. ხო, მაგრამ არისტოტელეს მიეჩნდა ყველაზე უფრო სრულყოფილი ლიტერატურაში ეს არის ტრაგედია. ეპოსზე უფრო მაღლას აყენებდა ტრაგედიას და ეს არის რატომ? იმიტომ რომ ტრაგედია წარმოგვიდგენს როგორც გითხარით დანაშაულს, ოღონდ აი ესეთ უნებლიე დანაშაულს, ბერძნულად ამას ქვია ჰამარტია, უდანაშაულო დანაშაული, როცა დამნაშავე არის აი ამ ასეთი. და ახლა ანტიგონეზე იმიტომ გითხარით, რომ იქ გაბუდაყდა კრეონტი და ჩაერია ღმერთების საქმეებში, რომ ვინ უნდა დაიმარხოს, ვინ არა. საერთოდ ეს არ არის ბერძნული გაგებით, ეს არ არის სახელმწიფოს საქმე. და კაცის საქმე ეს არ არის. როგორც კი ადამიანი კვდება, გვამი გადადის ოჯახში. აბსოლუტურად როგორც იტყვიან, მკვეთრად არის გაყოფილი პოლისი, ანუ სახელმწიფო და ოჯახი. აბსოლუტურად და დასაფლავება და დამარხვა არის ქალის საქმე. იქ კაცი არ ერევა. ქალებმა უნდა დაიტირონ და დამარხონ. ძალიან ესეთი მომენტია. როგორც კი ადამიანი კვდება, ის გადადის და აქედან გამომდინარე არის ორი ტიპის ღმერთები არიან. არის ხტონური, ანუ ქვესკნელის რო გითხარით და ოლიმპიური. ოლიმპიელების საქმე არის აი პოლისი და ყველაფერი, მაგრამ აი ესე, ნუ ეს ყველაფერი ალბათ რაღაც ნუ ვაჟფშაველას მოგეხსენებათ აქვს თავის უკვდავ. თუმცა მასპინძელში ეს ყველაფერი გათამაშებული, აღაზა რო დაიტირებს, ხო? იქაც აი ზუსტად ჰეგელი წაკითხული ქონდა. ვაჟად ძალიან კარგად ქონდა წაკითხული, ძალიან და ჰეგელს აქვს რომ აი ოიდიპოსი მართლაც იმას მიაჩნდა რომ ოიდიპოსი კი არ არის ყველაზე მაგარი ტრაგედია, მას მიაჩნდა რომ ყველაზე იმას მიაჩნდა რომ ანტიგონი არის ყველაზე მაგარი. და აქ ზოგადისა და კერძოს ანუ სახელმწიფოსა და ოჯახის დაპირისპირება და ეს რაღაცა. ეხლა ეს ჩვენთვის ნაკლებად მნიშვნელოვანია. ისევ მეორე თავარი აქ არის ჰამარტია, ანუ უდანაშაულო დანაშაული და მისი გამოსყიდვა და ის რომ აი ასეთ ადამიანს თუ ეს შეიძლება მოუვიდეს ვინ ჩვენზე მაღლა დგას, ღმერთი თითქმის გმირი თითქმის ღმერთი ვით არის. ამიტომ რომ ტრაგედია წარმოგვიდგენს ღმერთებისა და ადამიანების, ისეთი ადამიანების საქმეებს, რომლებიც ჩვენზე მაღლა დგანან ეთიკურად. და წარმოშობითაც ეს ერთი იგივე იყო მაშინ ფაქტიურად. და ეს იწვევს ჩვენში შიშს. შიშს რატო იწვევს? იმიტომ რომ თუ ამას ესე მოუვიდა მეც ხო შეიძლება დამემართოს და თანაგრძნობას, იმიტომ რომ გმირი არის, როგორც დღეს ვიტყოდით, დადებითი გმირი. და ეს იწვევს შიშს და თანაგრძნობას და აი ამ შიშის და თანაგრძნობით ხდება ჩვენი განწმენდა. ფაქტობრივად რელიგიური ეფექტია, თერაპიული. ფსიქოანალიტიკოსი იტყოდა, ან ფსიქოლოგიური თერაპიული ეფექტი აქვს ხელოვნებას. თანამედროვე ენაზე რო ვთარგმნოთ. აი აქედან იწყება სულიერების პოეტიკა. და ნუ მე შემდეგ შეიძლება ითქვას, რომ როგორც კი ქრისტიანობა ხდება კულტურის ფენომენი, ლიტერატურის ეს ასპექტი მეორე პლანზე გადადის. უკვე მანამდე მეორე პლანზე გადავიდა ლიტერატურის ეს ასპექტი, იმიტომ რომ უკვე ელინისტურ ხანაში და რომიდან მოყოლებული ტრაგედიები აღარ იდგმებოდა და დაახლოებით ის პროცესი მოხდა, რაც დღეს ხდება, აი ეს სერიალები, იქაც ეგრე მოხდა, ტრაგედიები აღარ იდგმებოდა და იდგმებოდა ისინი რა ქვია, ეგრეთ წოდებული ნუ ეს მიმები, რომელიც რაღაცნაირად მსგავსი იყო, წარმოიდგინეთ ერთად აღებული სერიალიც იყო თან ეროტიკულ კრიმინალური სახის, ანუ დაუშვათ
დამნაშავე და დაისაჯოს ხო სიუჟეტურად მართლა შემოყავდა დამნაშავე და მართლა თავს აჭრიდნენ და სისხლი იღვრებოდა და reality show-ს პონტი იყო რა მოკლედ. აი სენეკასგან პირველ საუკუნის ის არის რა ქვია ფილოსოფოსი სენეკასგან შემოგვჭა ტრაგედიები მაგრამ ის ვარჯიშობდა რა ნუ რო არ დავიწყებულიყო არ დადგმულა არასოდეს მისი ტრაგედიები. მოკლედ ესე იგი ქრისტიანობა როცა მოვიდა ესეთი ესქილეს სოფოკლე და ევრიპიდე და ესეთი ავტორები აღარ იყვნენ და თეატრი საერთოდ აღარ იყო ეს. ანუ ეს ისოდეთ კარგად ვინც ქრისტიანები ხართ რომ გვიყიჟენებენ რომ აი თქვენ თეატრი და აი წმინდა მამები პატრისტიკის პერიოდის მამები რომ თეატრის წინააღმდეგ რომ ილაშქრებენ რისკს წინააღმდეგ ილაშქრებენ ევრიპიდე და სოფოკლეს კი არა საერთოდ აღარ სახსენებელი არ არის მათი აი ამ რეალიტი შოუების წინააღმდეგ სადაც აი ესეთი რაღაცები ხდება ისმით ანუ ის თეატრი აღარ არსებობს 1-5-6 საუკუნე. აი თეატრი არის იმ პერიოდის თეატრი არის აი ეს, როგორც გლადიატორების თამაშები ფაქტიურად, რომელიც აკრძალა ამბროსი მედიოლანელმა ერთ-ერთმა უდიდესმა ეკლესიის მამამ, რაც დღეს კარგად ეთვლება რა, ასე ვთქვით, ქრისტიანობას. თუმცა ვიღაცები გვიგიჟინებენ, რომ ესეც ტოტალიტარიზმის გამოვლინებაა და უნდა ყოფილიყო. ნუ თავარი არის choice და pro-choice. აი ამ ყველაფრის შემდეგ ესე იგი სულიერების პოეტიკა უკვე ესეთი სახით მეორეჯერ ჩდება დანტესთან. როდესაც ლიტერატურას დანტემ შეძინა, დაუბრუნა ან შეძინა ან ესეთი სულიერი რელიგიური ფუნქცია თავისი ღვთაებრივი კომედიის სახით, რომელიც მას მიაჩნია თვითონ დანტეს მიაჩნია, რომ ეს არის მისი რასაც ქვია inner mystical experience. ანუ შინაგანი სულიერი გამოცდილება. ის რასაც აი თქვენ ბორხესი რო წაიგითხოთ მაგალითად ჩემი უსაყვარლესი მწერალი, იქ ნახავთ რომ განხილულია როგორც ლიტერატურული ნაწარმოებები. მაგრამ თვითონ დანტეს ეს ესმოდა როგორც მისი საკუთარი მისტიკური გამოცდილების გადმოცემა. და არ არის შემთხვევითი რომ ეს იწყება წითელ პარასკევს და მთავრდება საერთოდ ყველა დიდი ევროპული, აი ძალიან დიდი ევროპული ნაწარმოები ხდება ნების კვირაში. ესე იგი წითელ პარასკევს იწყება დანტეს ღვთაებრივი კომედიის, ასე ვთქვათ, მოქმედება არც ვიცი დავარქვა, იმიტომ რომ ესეთი სივრცეშია რომ ეგ მოქმედება კი არ არის, უფრო ჭრეტაა ამ მისტიკური ჯერჯოჯოხეთის, მერე განსაწმენდელის და მერე სამოთხის. ასევე დიდ შაბათს იწყება გოეთეს ფაუსტი. და მხოლოდ იმიტომ არ იკლავს ფაუსტი თავს, რომ ამ დროს ატყდება ცისკრის ზარები ქრისტე აღდგა და აი რწმენაკი დაკარგული აქვს, მაგრამ ბავშვობა ახსენდება, როდესაც ეკლესიაში დადიოდა და ასევე წმინდა ეს მესამე ესეთი ასევე ლიტურგიული დრამა ევროპული კულტურის რიხარდ ვაგნერის პარსიფალი იწყება ასევე წითელ პარასკევს. ხო, აი სამი ესეთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწარმოები, ხო? ესე იგი აგერ დანტე და ნუ შემდეგ რა თქმა უნდა ვთქვათ მესამე ანუ სულიერების პოეტიკაზე ამიტომ ვილაპარაკე ან დოსტოევსკი დგას ამ რიგში სწორედ სადაც მართლაც ლიტერატურას კიდევ ერთხელ ენიჭება ფუნქცია უფრო დიდი ვინმე არის ლიტერატურული ანუ სულიერი ფუნქცია და პირველად ეს მოხდა ეს აბსოლუტურად გააზრებულად პირველად ეს მოხდა დოსტოევსკის რომანში რომელსაც ქვია დანაშაული და სასჯელი რომელიც მოგვითხრობს არც მეტი არც ნაკლები იმაზე რასაც აი არისტოტელე ხო ამოდა ჰამარტიადან განწმენდა რა და პრინციპში თავისი გენიალური ინტუიციით სტაგერიტმა არა მარტო პლატონი არის ქრისტიანობის წინამორბედი ან არისტოტელეც ქრისტიანობის წინამორბედია ანუ ეკლესიის მამების დიდ ნაწილს მიაჩნდა რომ პლატონი სოკრატე პლატონი და არისტოტელე იყვნენ ქრისტემდელი ქრისტიანები ხო და აი დოსტოევსკი კიდევ ერთხელ აი მესამე ესეთი ნაბიჯი გადაიდგა რაზე არის რომანი რომანი არის მოქცევაზე conversion მოქცევა რაც ასევე შეიძლება ითქვას რომ არის ადამიანის ცხოვრებაში ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი რამ რა თქმა უნდა მისი როცა ჩვეულებრივი ძველი ადამიანიდან იბადება ახალი ადამიანი ეს აბსოლუტურად გააზრებული ქონდა დოსტოევსკის და ნუ თუ კარგად გაიხსენებთ რომანს არ არის შემთხვევითი რომ სწორედ
შინაგანი გარდაქმნა რასკოლნიკოვის იწყება სწორედ იმ ადგილიდან, როდესაც სოფია მარმელადოვა უკითხავს რას? ლაზარეს აღდგინების ეს არის სწორედ სიმბოლურად მაუწყებელი რასკოლნიკოვის გარდაქმნის და მისი ტრანსფორმაციის, მაგრამ არა მარტო სიმბოლურად მეგობრებო, უნდა ითქვას, რომ როდესაც ვლაპარაკობთ სულიერებაზე, სულიერება ეს გარკვეული აზრით ეს არის რაღაც ის კი არ არის, რა ქვია, ჩვენი რაღაც წარმოდგენები ან სურვილები. ეს არის გარკვეული ქმედება. გარკვეული ქმედება. აი სულიერებაზე მისი ყველაზე უფრო ნათელი გამოვლინება რა არის? როგორ უნდა შეიცვალოს ადამიანი? ბლეს პასკალი ამბობდა, რომ შენ ლოცვა დაიწყეო და რწმენა მერე მოვაო. ანუ ლოცვა, მედიტაცია, მონანიება, სინანულის შინაგანი აქტები, ანუ ლოცვასთან არის დაკავშირებული და ლოცვით პრაქტიკებთან, ხო? აი ეს არის სწორედ სულიერება, ტრანსფორმაცია სხვანაირად არ ხდება. ანუ შეიძლება ღმერთმა ეს გაჩუქოს, როგორც მდგომარეობა, მაგრამ მდგომარეობა შეიძლება შენარჩუნება და ეს არის მთელი პრაქტიკები, სულიერი პრაქტიკები, რომელიც ცნობილია უკვე ადრეული ქრისტიანობიდან მოყოლებული და თვითონ თუ სახარების ტექსტს კარგად გაიხსენებთ, მაგალითად ლუკას სახარებაში ყველა მნიშვნელოვან მომენტში, როცა რაღაც ისეთი მნიშვნელოვანი ხდება, აი 12 მოციქულის ამორჩება, ფერიცვალება, შემდეგ ჯვარცმის წინ მაცხოვარი ჩვენი იესო ქრისტე ლოცულობს. ნუ მათეც ამბობს ამას, მარკოზიც, ივანეც, მაგრამ განსაკუთრებით ლუკასთან ეს არის ხაზგასმული. ლიტურგიული მომენტი ლუკაში არის ძალიან ლიტურგიული მედიტაციური მომენტი, ყველაზე უფრო ლუკასთან არის ხაზგასმული ამ თვალსაზრისით. აქედან გამომდინარე, შეიძლება ითქვას, რომ ეს წაკითხვა, უბრალოდ წაკითხვა კი არ არის, ეს არის წაკითხვა არის როგორც სულიერი ვარჯიში. აი ამ დროს ხდება გარკვეული ტიპის ტრანსფორმაცია, ეს არ არის. კარგად უნდა განვასხვაოთ ერთი მეორესგან წიგნის კითხვა როგორც მედიტაცია და წიგნის კითხვა როგორც ინფორმაციის მიღება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. ქრისტიანობაში, როგორც აღმოსავლურ, ასევე დასავლურ ქრისტიანობაში წიგნის კითხვა არის მედიტაციის ნაირსახეობა. ლათინურ ტრადიციაში შემაც ეწოდება ლექციო დივინა. ანუ ჭვრეტითი ლოცვა ბიბლიაზე. როცა ვიღებთ ბიბლიის რაღაც გარკვეულ ადგილს და მას ვკითხულობთ, ნუ მაგალითად შეიძლება 1 საათის განმავლობაში. ჩაღრმავებული კითხვა. სეკულარულ თეორიაში ამან მიიღო close reading-ის ამერიკულ იმაში close reading-ი ქვია მას, ანუ ახლო წაკითხვა თქვა და ასე, მაგრამ ანუ უნდა განვასხვაოთ ერთი მეორესგან წიგნის კითხვა როგორც მედიტირება და წიგნის კითხვა როგორც ინფორმაციის გამოტანა. ეს არის ძალიან ისე მომეორე ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ მაშინაც კი, როდესაც ჩვენ მაგალითად წიგნს ვკითხულობთ ინტელექტუალური მიზნით, ეს არის სხვა არაფერი თუ არა უფრო მაღალი დონის ინფორმაციის გამოტანა. მაგრამ მხოლოდ ინფორმაციის გამოტანა და ამიტომ გვავიწყდება ყველაფერი. მე ან არ გვავიწყდება, ან რაღაცა გვახსოვს. წიგნის კითხვა როგორც მედიტირება და საერთოდ ტექსტის კითხვა როგორც მედიტირება, ესე ვგემრებით, ეს არა მარტო ქრისტიანობაშია. ეს არის ინდური კულტურის ერთ-ერთი, ნუ ყველაზე ესეთი თუ შეიძლება ასე თქვა ტრადიცია, დღემდე არის ეს ტრადიცია, კერძოდ მოგეხსენებათ არსებობს ესეთი წმინდა ტექსტი ფხაგავად გიტა და დღესაც არიან ადამიანები, რომლებიც ამას ზეპირად ინახავენ, ისე როგორც ვედებს. ანუ არის ესეთი პანდიტები ეწოდებათ მათ, რომელთაც ევალებათ ფხაგავად გიტას ზეპირად ცოდნა და გადაცემა. აი ხო წავიდეთ ინდოეთში, ნახავთ იქ პანდიტებს და ესენი თავიდან ბოლომდე გვეტყვიან ამ ტექსტს. მაგრამ არა უბრალოდ თავიდან ბოლომდე გვეტყვიან ამ ტექსტს. ნებისმიერ მომენტში მათ შეუძლიათ ნებისმიერი ადგილის აქტუალიზება. და ეს რაღაცა ის კი არ არის, რა ქვია, როგორც ოკუპანტები ეთქვიან პრიხეთს, რაღაც ჩემი რაღაცა ესეთი სურვილი თქვა და ასე. აკვიატება ახირება აკვიატება. არამედ თვითონ ტექსტში წერია შემდეგ რაღაც ფაგაუტკეს ტექსტში, რომ ვინც ამ ტექსტს იზეპირებს და იმეორებს რეციტირების მნიშვნელობით, ის აკეთებს უფრო მეც ვინმე არის რიტუალი. ანუ რიტუალზე უფრო მნიშვნელოვანი არის ფაგაუტკეს ტექსტის დაზეპირება და გამეორება, ანუ რეციტაცია, ანუ რასაც სულიერი ვარჯიში, ანუ მედიტაცია. ასევე პლატონთან და არა მარტო პლატონთან, მაგრამ ახლა პლატონთან ვიტყვი, მითოსი, აი წმინდა გადმოცემის, რომელიღაცა წმინდა
საკრალური გადმოცემის, კერძოდ მაგალითად სახელმწიფო მთავრდება ესეთი საკრალური გადმოცემით ვინმე პამფილიელი ჯარისკაცის შესახებ, რომელიც მოკლეს ომში 10 დღის შემდეგ გაცოცხლდა და მოყვა თუ რა ხდება საიქიოში. და ბოლოს ეს მთავრდება, ვინც ამას დაიმახსოვრებსო და ამბავს დაერწმუნებაო, ისო გადარჩევაო. ან პლატონის სახელმწიფო მთავრდება ხსნით და გადარჩენისკენ მოწოდებით აი ამ კონკრეტული გადმოცემის, რომელიც პლატონის მოგონილი არ არის. ეს არის საკრალური ამბავი, გადმოცემა, რის შესახებ აღდგომის ადამიანის გაცოცხლების საიქიოს. ანუ როგორ უნდა მოვიქცეთ ისე, რომ სულ არ წავიბილწოთ. აი ესე მთავრდება პლატონის სახელმწიფო. ანუ მთელი ამ უშველებელი ტექსტის დანიშნულება ყოფილა რა, რომ ესე იგი აი ბოლოს მთავრდება ეს რაღაცა გადმოცემით საიქიო შესახებ და მთელი ფილოსოფია სხვა არაფერი არ არის თუ არა მოწოდება ისეთი ცხოვრებისაკენ, რომ აქ სულ არ წავიბილწოთ და ამაში გვეხმარება აი ამ ამბის დამახსოვრება და მისი რწმენა. ან პლატონის სახელმწიფო მთავრდება არა ცოდნით, არამედ რწმენით. ეს არის ძალიან ანუ ყველა არ არის რა, რომ ქრისტიანებმა მიიჩნიეს როგორც ქრისტიანობის ერთ-ერთი წინამორბედი. ხშირად არ ხდება ხოლმე ამაზე ლაპარაკი, სხვადასხვა მიზეზების გამო. იმიტომ რომ ვინც კარგად იცის პლატონი როგორც წესი ქრისტიანი არ არის და ვინც ქრისტიანია როგორც წესი პლატონი კარგად არ იცის. თუ ჩვენ სწორი ოპტიკით წავიკითხავთ, ნუ ესე იგი მე-20 საუკუნის ერთ-ერთი ძალიან საინტერესო ფილოსოფოსი იყო რიჩარდ რორტი, რომელიც თავიდან ქრისტიანი იყო და ძალიან უყვარდა პლატონი. და რაღაცა მომენტში ჩათვალა, რომ პლატონი არის იდეალისტი, რომელიც ჭეშმარიტებას არ გვეუბნება. და როდესაც პლატონის რწმენა დაუკარგეო, ეკლესიაში ციარულს დავიდავანებეო. პირდაპირ წერს ამას. ანუ ეს შესანიშნავი ფილოსოფოსი გვეუბნება, რომ რწმენასა და პლატონსა და ეკლესიას შორის არის პირდაპირი კავშირი. ესე რომ ვიცოდეთ. უბრუნდებით დოსტოევსკის. ესე იგი ეს კითხვა არის არა რაღაც უბრალოდ სიმბოლური აქტი, არამედ ეს არის როგორც მედიტაცია. და აი აქედან იწყება სწორედ ლაზარეს ამ აღდგინების მოსმენით იწყება გაცოცხლება, გამოცოცხლება თვითონ რასკოლნიკოვის სულში და ეს პროცესი მიდის ბოლომდე. გახსოვთ, ეპილოგში არის ეს დახურული არ არის ეს ეპილოგი, მაგრამ ვიცით რომ აი ფერიცვალება ხდება ადამიანის. ნელ-ნელა მტკივნეული ფერიცვალება ადამიანის და აქ მნიშვნელოვანი რა არის? მნიშვნელოვანი არის მეგობრებო ერთი რაღაცა, რომ ესე იგი რა თქმა უნდა ბიბლია, მაგრამ ახალ დროში, მაგრამ მის გარეშე ცხადია, ახალ დროში ლამის ბიბლიის აი ბიტლზები ამბობდნენ, რომ ჩვენო იესო ქრისტეზე უფრო პოპულარულები ვართო. მაგრამ სწორად ამბობდნენ პოპულარულები ვართო. ხო არ უფრო მნიშვნელოვანები ვართო, ან მაღლავდგავართ სულიერად ხო არ ამბობდნენ. შეიძლება მართლაც ესეა, ეს არ არის მთავარი. ანუ მთავარი რა არის, რომ მე-19 საუკუნიდან დღემდე აი 60-იანი წლებიდან დოსტოევსკი ძალიან ბევრი ადამიანის ცხოვრებაში ლამის ბიბლიის როლს ასრულებს გადატრიალების თვალსაზრისით და არ არის შემთხვევითი ამბავი, იმიტომ რომ ეს მწერალი ყველაზე უფრო ცხადად და ნათლად გველაპარაკება რა არის თანამედროვე ადამიანი და როგორ შეიძლება და გვაძლევს იმედს, რომ ესეთი ადამიანიც კი შეიძლება გახდეს ნორმალური ანუ ამ შემთხვევაში ქრისტიანი. ანუ შეიძლება მოხდეს როგორც ქართული სტუდენტი, მისი მოქრისტიანება. როგორ? და რა არის ეს თანამედროვე ადამიანი? ეს არის საოცარი, მართლა საოცარი რაღაცა, გასაღები დევს თვითონ დანაშაულსა და საჟელს და რა თქმა უნდა ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი რაც არის, ეს არის პორფირი პეტროვიჩისა და რასკოლნიკოვის საუბრები. ანუ პროკურორ გამომძიებლის რას აკეთებს რასკოლნიკოვი? რატო არის ეს თანამედროვე ადამიანი? ნუ წარმოიდგინეთ რომელიმე აი ძალიან თანამედროვე ადამიანი. შორს დასვლა არ არის საჭირო. ძალიან ეს პროგრესული თანამედროვე ადამიანი წარმოიდგინეთ ახლა. რას აკეთებს? ადამიანებს ყოფს ორ კატეგორიად. ერთნი არიან ის, რომელთაც ყველაფრის უფლება აქვთ და მეორე ასე ვთქვათ, ნუ დაბალი დონის დებილი ხალხი, ვთქვათ ასე. ორ ნაწილად ყოფს. ეს რო ესია, ეს მისთვის ცხადია, იმიტომ რომ აი არსებობს ნაპოლეონი, რომელმაც მილიონები შეწირა და არაფერი არ გმირი. ესე იგი არსებობენ ორი ტიპის ადამიანები. მისი ექსპერიმენტს ატარებს. ნუ ეს თანამედროვე ადამიანის დამახსნელი მომენტია, ხო?
თვითონ ვინ არის? არის ის, ვისაც ხელეწიფება, თუ ის არის მოცახცახე წვარდაეშ არ გამდის ქართულად არ გამდის, მაგრამ ნუ აი ეს რა უბრალო ადამიანი, დებილი უბრალო ადამიანი. და როდესაც კლავს ამ თავის პროცენტშიც, ანუ ვინც მისგანაც ვალი აიღო და შემთხვევით შემოაკვდება კიდე სრულად უდანაშაულო ამისი ნახევარ-და ნუ ვარდება იმაში, რასაც შეიძლება დავარქვათ, ნუ პრინციპში შოკში, აი შოკურ მდგომარეობაშია, მაგრამ ეს არ არის ჯერ მოქცევა. სინდისის კენჭნა ჯერ კი ეს არ არის რაღაც სინდისის კენჭნა ადამიანური გაგებით. ის შოქშია იმის გამო, რომ აღმოაჩინა, რომ თურმე არ არის ის ადამიანი, ვისაც ხელეწიფება. იმიტომ რომ ადამიანი, რომელიც არის პროგრესული, იმ ადამიანს უნდა შეეძლოს მეორე ადამიანის მსხვერპლად შეწირვა თავის საკუთარი მიზნებისთვის. და აღმოჩნდა, რომ არ შეუძლია დამარცხდა ამაში. მაგრამ მაინც კაცობრიობა ორ ნაწილად იყოფა. ეს თვითონ აღმოჩნდა, ასე ვთქვათ, ბიდლა, ანუ ხალხი. ანუ ის ვისაც და აი აქ პორფირი პეტროვიჩი ამბობს თავარ რაღაცას, რომელიც არის თუ გადაიგითხავ ტექსტს, ეს არის გასაღები ყველაფრის. ჩვენს დროშიო ადამიანსო გონება კი არ დაუბნელდაო, გული დაუბნელდაო. ეს სხვა შორის ეს ყველა ენაში ესე უცნაურად გადმოიცემა, იმიტომ რომ თვითონ რუსულში არის იდიომა შეცვლილი. აი როგორც ქართულში არის გონების დაბნელება, ხო? გონება დაუბნელდაო, გონ დაუბნელდა, ხო ამბობთ არა? რუსულში ამბობენ პამუწილსა და აი აქ პორფირი პეტროვიჩს პამუწილსა ნიუმ პამუწილ სერце, გულის დაბნელება მოხდა, გულის დაბნელება, ანუ რა ხდება? ნუ ხო ჩვეულებრივი ამბავი არის რა, რომ ესე იგი თანაგზნობა როკლავ ეს ამის დანახვა, ხო ადამიანში რაღაცას იწვევს, ხო? რაც უნდა ცხოველი და პირუტყვი იყოს, რაღაცა ხდება მაინც ადამიანში ამა თუ იმ სახით. და აქ რა არის, იცით რომ წარმოიდგინე ხო, რომ ადამიანს კლავ რაღაცის გამოა რა, ან შემოგაკვდა, ან რაღაც გამორჩენა გაქვს. არანაირი გამორჩენა არა გაქვს. და უბრალოდ დგამ ამ მკვლელობას ფაქტობრივად როგორც გარკვეული აზრით შეეთ, როგორც თეატრალურ წარმოდგენას, იმიტომ რომ გაინტერესებს ვინ ახარ. ანუ რაღაცა გამორჩენის გამო კი არ ხდება ეს ყველაფერი, არამედ ხდება რაღაცა მაღალი ექსპერიმენტის გამო. ისმით? აი დღეს სავსეა მსოფლიო ესეთი დიდი ხანია უკვე. აი რევოლუციონერი ადამიანი, ან პროგრესული ადამიანი, ან ეგრეთ წოდებული ისლამურ ტერორისტს რო უწოდებთ, ან ეგრეთ წოდებული ევროპული ტერორისტები. კლავდნენ აი სწორედ არა ანგარებთ, ანუ მოანგაროთ კლავდნენ და აი აქ რასამბობს პორფირი პეტროვიჩი. ყველა საოცარი რა არის, ვიცი რომ მოკლაო და თავი პატიოსან ადამიანად მიაჩნიაო. მას იმის გამო რომ უანგაროდ მოკლა ექსპერიმენტის გამო, თავი მიაჩნია პატიოსან ადამიანად. გაიგეთ? რომ ის ფული აიღო და სადღაც გადააგდო და იპოვეს მერე. ანუ არ გამოიყენა ეს ფული. ისე ვიმეორებ, ჩვენ როდესაც ეს რაღაცებს ვაკეთებთ ჩვეულებრივ მდგომარეობაში, ან შემოგვაკვდა, ან ფული გვჭირდება, ან რაღაცა გვჭირდება. ეს არის წმინდა სურეალისტური მკვლელობა არაფრისთვის. ანუ რისთვის? მე ვინა ვარ? ვარ ზეადამიანი თუ პროგრესული ზეადამიანი ვარ თუ ისმით შეიძლება დავარქვო მსხვერპლი, ანუ როდესაც ხალხი და მასა შეიძლება იყოს ჩემი თუ შეიძლება ასე ითქვას უანგაროთ. ისე ვიმეორებ და გახსოვთ რომანის დასაწყისი? ჯერ დაწერს სტატიას. ჯერ სტატიას დაწერს ამაზე და მე ამ სტატიას ახორციელებს მეგობრებო, ამას შემთელება. ანუ ხო და პორფირი პეტროვიჩი ასწავლებს რომ თავი პატიოსან ადამიანად მიაჩნიათ. დადისო როგორცო ესეც არ გადმოდეს ქართულად, მაგრამ კარგი, როგორცო გაფიცრებული ბლედნი ანგელოზი ვით არისო, რა აი სტერილური ანგელოზი, რომელსაც ანუ წმინდა ინტელექტუალური მკვლელობა. გესმით?
და თუ ახლა გადავხედავთ ჩვენ მოყოლებული აი 60-იანი 70-იანი წლებიდან რაც ხდება ევროპაში, დასავლეთში და ისლამური ტერორიზმის, დასავლური ტერორიზმის ნაწილია, იმიტომ რომ ისლამში არაფერი ეგეთი არ იყო. მე ესე ვიტყოდი, რომ ესენი გააფუჭეს აი ასეთმა ხალხმა რა, ეგრეთ წოდებულმა რევოლუციონერებმა და ბოლო ესეთი მკვლელობები და ესეთი აფეთქებები ევროპაში ხდებოდა 60-იან წლებში. ამას აკეთებდა ბრიგადე როსი, აი ჩემს ბავშვობაში მე 12 წელს ვიყავი, დაიჭირეს იტალიის ქრისტიანული დემოკრატიული პარტიის თავმჯდომარე ალდო მორო მწითელმა ბრიგადებმა და მთელი 40 დღე შეიძლება მეტი აღარ მახსოვს, ეს მახსოვს ტელევიზორში ყოველ დღე იყო ალდო მორო და რომ მოკლეს მისი გვამი იყო მანქანაში იპოვნეს, სპეციალობების დადეს. ზუსტად შუაში კომპარტიის ოფისსა და ქრისტიანულ დემოკრატიულ პარტიას ოფისს შორის. იმიტომ რომ ვინ იყვნენ? ამითი ბრიგადე როსი წითელმა ბრიგადებმა უთხრეს კომპარტიას, რომ თქვენ ხართ უკვე ბურჟუაზია, მიყიდულები ხართ კაპიტალიზმს. ქრისტიანულ დემოკრატიულ თავისთავად ქრისტიანობა და კაპიტალიზმი ერთ და იგივეა, მოგხსენებთ მარქსის თანახმად. ხო და აი რა იყო ეს? მათი მკვლელები, ანტონიო ნეგრი, მაგალითად, დღეს არის ძალიან დიდი ფილოსოფოსი, რომელიც ამაში მონაწილეობდა. და დაწერილი აქვს მაიკლ ჰარტთან ერთად. არა, კი იყო დაჭერილი, მაგრამ აი ეს პატიოსანი კაცია. ისმით და დიდი ინტელექტუალი. დღეს. ესე იგი, დოსტოევსკიმ აღმოაჩინა თანამედროვე ადამიანი, რომელიც ისე დაცილდა ჩვეულებრივ ტრადიციასაც კი, რომ მეორე ადამიანი მისთვის არის შეიძლება იყოს როგორც მხოლოდ საშუალება. იმიტომ რომ ადამიანები ორ კატეგორიად იყოფა. ერთნი, რომლებიც არიან პროგრესულები და მათ ყველაფერი შეუძლიათ და მეორე, რომლებიც არიან რეგრესულები, ჩამორჩენილები და პრინციპში ისინი ყველაფერს ღირსი არიან, ყველაფერი შეიძლება გაუკეთოთ. აი, არსებობენ კარგი მკვდრები, ცუდი მკვდრები. აი, საქართველოში ავიღოთ ესეთი მაგალითი, ხომ ამაზე ვარ გადავიდე. აი, იუნკრები, რომლებიც 1921 წელს დაიხოცნენ, ესენი არიან ამაღლებული მიცვალებულები, ამ პროგრესული პოზიციიდან. და ის ხალხი, რომელიც 41-45 წლებში დაიხოცა მეორე მსოფლიო ომში, ის არის, ბიდლა, ასე ვთქვათ, ხალხი, რომელიც დაიხოცა უაზრო ომში, რომელიც არ იყო ჩვენი ომი. აქედან გამომდინარე 9 მაისი არანაირი დღესასწაული არ შეიძლება იყოს ამ პოზიციიდან და 25 თებერვალი არის გლოვის დღე. რა თქმა უნდა, 25 თებერვალი გლოვის დღეა და ის იუნკრები შეეწირნენ, მაგრამ ისე ვიმეორებ. არა, საბჭოთა დროს პირიქით იყო. ის იუნკრები საერთოდ არ არსებობდნენ და ესენი გმირები იყვნენ. ესმით, ანუ გააჩნია რა პოზიციიდან შევხედავთ, მაგრამ ისე ვიმეორებ, ასეთი ტიპის ადამიანისთვის არ არსებობს როგორი რაღაცა, იცით, ადამიანი როგორც თავისთავადი ღირებულება. რატომ? ძალიან მარტივი ახსნა აქვს ამას, იმიტომ რომ თუ ღმერთი არ არსებობს და ეხლა გადავდივართ მეორე ძალიან საინტერესო ასევე რაც აღმოაჩინა დოსტოევსკიმ. თუ ღმერთი არ არსებობს, მაშინ ყველაფრის გაკეთება შეგვიძლია. აი ეს არის აღმოჩნდა მე-18 საუკუნეში იყვნენ ესეთი განმანათლებლები, რომლებიც ამბობდნენ, რომ ქრისტიანული რელიგია, რა თქმა უნდა, სისულელეა, იმიტომ რომ ეს აღდგომა რაღაცა, ეს მითებია ყველაფერი, მაგრამ მორალი სწორია. სიკეთე, ბოროტება ეს. დადგა რაღაცა მომენტი, როდესაც ჩაითვალა, რომ როდესაც ჩაითვალა, რომ ქრისტიანობაში პრობლემა ის კი არ არის, რომ რაღაც რა არ წამს ბულბულ ადამიანს და რაღაც პარაფსიქოლოგია ყველაფერი შეიძლება აღდგა, შეიძლება არა, აგერ იოგი 50 დღე, იოქანან მარუსიძე, იოგი, კრეპიშის შვილი, ხო, 50 დღე უსულოდ იწვა, ხო შეიძლება ეგრე იყო, რა ვიცით, აბა. ხო, ამათ ახლა გონიათ, კაი, პრობლემა სხვა რაღაცაა, პრობლემა არის ის, რომ არ არსებობს განსხვავება სიკეთესა და ბოროტებას შორის. ანუ, სიკეთე არის ის, რაც მე მაწყობს. ადამიანი თვითონ არის ჭეშმარიტების საზომი. არანაირი ჭეშმარიტება არ არსებობს, უფრო მეტიც. ვინც ამბობს, რომ ჭეშმარიტება არსებობს, ერთი, ის არის ტოტალიტარი. ისმით? ანუ, მე-18 საუკუნეში ვოლტერს სიტყვაზე ვამბობ რა, პრობლემა ქრისტიანულ მორალთან არ ქონდა პრობლემა და ამბობდა, რომ ქრისტიანობის გარეშე არის მორალი რა, არსებობს. ეს ემთხვევა რაღაც ქრისტიანულ. ძალიან კარგი თუ ემთხვევა. ადამიანი თავისთავად კეთილია. აი დოსტოევსკიმ აღმოაჩინა ის, რომ
ადამიანი თავისთავად, როგორც ასეთი, რელიგიის გარეშე და თუ ღმერთი არ არსებობს, მას ყველაფრის გაკეთება შეუძლია. და ეს ყველაზე კარგად გამოჩნდა მის შემდეგ რომანში, რომელიც უკვე დაწერა ცხელ კვალზე. ესეთი ამბავი მოხდა, რომ რუსეთში მოხდა ეგეთი ამბავი. აი დაახლოებით რაზე ჩვენ ვლაპარაკობთ რა. არსებობდა რევოლუციური ხუთეული და ერთ-ერთი წევრი მოკლეს. და აღმოჩნდა რომ მოკლეს იმის გამო რომ ჯგუფის მეთაურმა ჩათვალა რომ მას რაღაც შეეშალა, მაგრამ მარტო ეს არ იყო მიზანი. აღმოჩნდა შემდეგი რაღაც რომ მოკლა იმიტომ რომ ჯგუფი უფრო შეეკავშირებინა, რომ დანაშაული და სისხლი კრავს მისი აზრით. ანუ ფაქტობრივად ლაპარაკი ასევე ინტელექტუალურ მსხვერპლზე. ანუ მოვკალი არა იმიტომ რომ რაღაც მჭირდება, ფული მინდა მაგალითად, გამოსავალი არა მაგ რაღაცა. არამედ წმინდა ინტელექტუალური დადგმული მკვლელობა, ეხლა მე თან ესე იგი ალბათ სახსენებელი პერიოდის იმაში არის რამდენიმე ესეთი ამბავი, ეხლა უბრალოდ არ მინდა სახელები და გვარები დავასახელო, რა რისთვის არის საჭირო. რობერტ შეკლის სიტყვებით ვიტყვი, ერთი ადამიანი მიდის მაღაზიაში და მჭირდებაო მიცვალებულიო და რისთვისო და ინტერიერის დიზაინისთვისო. ხო, შეიძლება ორი ტროპი დაგვრჩერდეს დიზაინისთვის და ასე შემდეგ, არა? ხო და არა, მე რობერტ შეკლი ვახსენე. და გვიღებენ. მოკლედ ის მამინდა. ესე იგი წმინდა ინტელექტუალი და ამაზე დოსტოევსკიმ დაწერა თავის შემდეგი რომანი, შემდეგი უпростоრეთ, რომელსაც ქვია ქართულად ითარგმნება ძალიან ცუდად. ეშმაკნი, ბესი. მე როგორ თარგმნები, იცით, ჩემი ნება რო იყოს, შეპყრობილები. გასაგებია რომ ერთი ასპექტია, მაგრამ სწორედ თავარი არის შეპყრობილობა. ამაში აი აღწერილია ინტელექტუალური წრე, ანუ განათლებული ადამიანებზეა ლაპარაკი, რომელთაც აქვთ სოფლიოს გარდაქმნის პროგრამა. და ყველაზე საინტერესოა, ახალი ადამიანი უნდა შექმნან და ახალი საზოგადოება. რითიც ხება გაინტერესებთ, აი არის ერთი ადამიანი, რომელიც არის მომავალი განათლების მინისტრი. ძალიან დიდი ხნის განმავლობაში არ მქონდა გადაკითხული და სპეციალურად გადავიკითხე 2007 წლის 7 ნოემბრის წინ. და გრიპი დამემართა და 3 დღე სახლში ვიყავი. და არის აი ესეთი პერსონაჟი შიგალოვი, რომელიც უნდა იყოს მომავალი განათლების მინისტრი ამ რევოლუცია რომ მოხდება. და მისი მოხსენება იწყება შემდეგნაირად. თუ ჩვენ გვინდა გავიმარჯვოთ, პირველ რიგში უნდა დავწიოთო განათლების დონეო. განათლების და კულტურის საერთოდ დონის დაწევის შემდეგო და შემდეგ ერთი პერსონაჟი აქვს. ორი თაობა არის საჭირო აბსოლუტური გახსნილებისო და ყველა ჩვენი იქნებაო. პირველ რიგში აი მომეცით ეს 50 წელიო, სოციალურ 1968 წლის შემდეგ ზუსტად 50 წელი გავიდა. ორი თაობა და ყველანი ჩვენი იქნებიან. პირველ რიგში რა თქმა უნდა იურისტებიო. და ამის შემდეგ ამ განათლებისა და კულტურის შეგახსენებთ იტალიელი კომუნისტისა და ფილოსოფოსის ანტონიო გრამშის ესეთ სიტყვებს 30-იან წლებში, როდესაც საბჭოთა კავშირი ნახა. საბჭოთა კავშირში არანაირი იმედი აღარ არის, იქ რევოლუცია დამარცხდაო და პროლეტარიატი აღარ არსებობს ფაქტობრივად, რაღაც უკვე საშუალო დონე, რაღაცა ყველაფერი ჩვენ უნდა მივმართოთო თვალი უკვე სხვა ჯგუფებისაკენო და განსაკუთრებითო ახალი დროის პროლეტარიატი, როგორც მას წარმოუდგენია, აი მინდა იყოს სუბიექტი მომავალი რევოლუციის და რა თქმა უნდა ქალები, სხვადასხვა ორიენტაციის ადამიანები და ფერადკანიანები. და ეს იქნება მომავალი რევოლუციის სუბიექტები, ესენი უნდა იყვნენო და პირველ რიგში უნდა ჩავიგდოთ ხელში განათლება და კულტურა. და ამის შემდეგ ყველაფერი ძალაუფლება თავისთავად ჩაგვივარდება. ამ სიტყვას ძალიან ხშირად აციტირებენ ხოლმე, მათ შორის ესეთი რეაქციული. მაგრამ მართლა უწერია ეს ანტონიო გრამშის, თუმცა ერთ რაღაცას უნდა აღვნიშნო აქვე, რომ ანტონიო გრამში მიეკუთვნება იმ ადამიანების რიცხვს, რომელიც არიან ესეთი ადამიანები და არის ხდება ეს არსებობს ეს ფენომენი სიკვდილის წინ ინგლისურად ამას ვთქვათ
deathbed Christians. ანუ ადამიანი, რომელიც მოექცა უკანასკნელი ჟამის მუშაკი, მოდი ესე ვთქვათ. სიკვდილის წინ, აი ანტონიო გრამში სიკვდილის წინ მოექცა, დაუბრუნდა თავის ბავშვობის რელიგიას და ქრისტიანობას, კათოლიკე იყო, აღზრდით. ზუსტად ისევე როგორც ოსკარ უაილდი, რომელიც დღეს ითვლება გეი კულტურის ერთ-ერთ მთავარ გმირად, ერთი კვირით ადრე მოექცა, ეზიარა, ცოდვები აღიარა, ამ პოზიციიდან მოკვდა როგორც ნამდვილი მოღალატე. პროგრესული პოზიციიდან მოკვდა როგორც ნამდვილი პირიქით, როგორც რა ქვია, სხვა შეიძლება კარგად აქვს დიალექტიკა თომას მანს თავის რომანში დოქტორი ფაუსტუსი, სადაც ლევრკიონის ესეთი კომპოზიტორია, მთავარი მოქმედი წერს. ბოლო ნაწარმოების ქვია დოქტორი ფაუსტუსის გოდება, მღვდელი მოდის და უნდა გადაიყვანოს ქრისტიანობაში და მღვდელი არის წარმოდგენილი როგორც ეშმაკი, რომელიც აცტუნებს და ესე იგი ათეიზმი როგორც ჭეშმარიტი რელიგია. ეს მე აქ ძალიან საინტერესოდ გათამაშებული, რა თქმა უნდა, დოსტოევსკის შემდეგ დანიელ მწერალს იენს პეტერ იაკობსენს, რომელსაც აქვს ესეთი რომანი ნილს ლიუნე, რომელიც ძალიან უყვარდა რაინერ მარია რილკეს მე-20 საუკუნის ერთ-ერთ ძალიან დიდ პოეტს. რომელიც არის სწორედ ამაზე, ათეისტი როგორ კვდება მოუნანიებელი, მაგრამ როცა ამას კითხულობ, აი დონ კიხოტივით არის, როგორც ჭეშმარიტი მორწმუნება კვდა და ვისაც მისი მოქცევა უნდა წარმოდგენილია, როგორც აი séduction diabolique. პროკოფიევის ეგეთი ნაზრა, როგორც ეშმაკისეული ცდუნება. ანუ კარნავალური შემოტრიალება ხდება იმისი. მოკლედ არ დაუბრუნდეთ აი ამ ჩვენს ამ პრობლემას მოკლედ. აი აქ დოსტოევსკიმ შეპრობილები მე ესე ვთარგმნები, შეპრობილები. თუმცა ეს იქ ორივე არის მნიშვნელოვანი, ესე იგი ეშმაკები, რომლებიც შედიან და გამოდიან და ეს მომენტი არის მთავარი. მაგრამ არანაკლებ მნიშვნელოვანია შეპრობილობა, ანუ ვიშის შედიან ეს ეშმაკები. ხო? პრინციპში ლაპარაკი უფრო ამათზეა. გესმით ამ შეპრობილებზე. და რას აკეთებენ, ხო? ნუ პირველ რიგში გითხარით, რომ უნდა და ასევე ექსპერიმენტის სახით კლავენ ერთ-ერთ თავიანთ თქვათ ასე აი ამ იდეურ მოაზრეს, რომელიც დაცილდა მათ. კლავენ როგორც მოღალატეს, მაგრამ ეს არის როგორ გითხრათ, აი უდანაშაულო მსხვერპლია ასევე. უდანაშაულო მსხვერპლი, რომელმაც უნდა შეკრას აი ეს ჯგუფი. არის ერთი არაჩვეულებრივი ადგილი, რომელიც მე მგონი ძალიან კარგად დაგვანახებს თუ რა არის თანამედროვე ადამიანი, თანამედროვე ხელოვნება, თანამედროვე აქციონიზმი, აი აქტუალურ ხელოვნებას რო უწოდებენ და საერთოდ რუსულ სინამდვილეში არსებობს ეგრეთ წოდებული კიოტის ხატი, რომელიც არის კიოტში. არის სახლშიც არის და სპეციალური ესეთი კუთხეებიც არის ხოლმე. და აი ერთ-ერთი ესეთი ინტელექტუალი ეშმაკეული შიგნით შესვამს თავს. და ნუ ძირითადად ქალები მინდა ლოცულობენ, თავი რო გამოხდება, ამათ გული უსკდებათ და ნუ ეს განიხილება ესეთი ლიბერალური ინტელიგენცია ამას განიხილავს როგორც ხუმრობას. მაგრამ აი ხატში შესმული თაგვი პირადად ჩემთვის არის აი თელის ექსპერიმენტები, რაც ტარდება აი ინსტალაციები და ეს რელიგია, როცა რელიგიას დასენიან. აქ არის გენიალური ინტუიციით დოსტოევსკის აქვს დანახული თუ რას ნიშნავს, ახლა აღარ ვლაპარაკობ, ახლა თანამედროვეობა ძალიან შორს წავიდა, ხო აი შარჩი ჩადებული ჯვარი და ასე შემდეგ, ხო ერთი არგენტინელი აქციონისტია და სახელდაგვარი დამავიწყდა. და მთელი ეგეთი ვერც გავიმეორებ ის რაღაცებს აკეთებენ. მაგრამ აი ეს თაგვი ხატში, ამ კიოტში არა, არის რაღაცა აი წინასწარმეტყველური ნიშანი, არაუბრალოდ სკანდალის, არამედ საერთოდ თანამედროვე აი ესეთი აზროვნების, რომელიც პროვოკაციულად იყენებს აი ამ რელიგიურ სიწმინდეებს, თქვა და ასე, ნუ დღეს ეს მოგახსენება ძალიან ისეთი თემაა, მაგრამ პირველი ვინც ეს დაინახა, აი ეს პროვოკაცია, სკანდალი, აი ეს სკანდალურობა, ხო, ეპატაჟი, აი ამ თანამედროვე აზროვნების და თანამედროვე ადამიანის იყო დოსტოევსკი, მართლაც და განსაკუთრებით აი ამ თავის აი ამ რომანში. მოდით ახლა ჩვენ ცოტა ხანი შევისვენოთ და მე კიდე ერთ მაგალითს მოვიყვან და მე შეკითხვებზე გადავიდეთ.